ახალი არხი თავისუფალი უნივერსიტეტი და ელექტრონული ბიბლიოთეკა ლიბჯე წარმოგიდგენთ გადაცემას ინტერპრეტაცია. გადაცემა მიეძღვნება იმ ავტორებს, რომელსაც ჩვენ სკოლაში თუ უნივერსიტეტებში ვსწავლობთ, იმ ავტორების სხვადასხვა ტექსტებს და შევეცდებით ამ ტექსტების ახლებურად ინტერპრეტაციას, ახლებურად გააზრებას. პირველი გადაცემა შეეხება ვაჟა-ფშაველას და მის ტექსტებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან პროზაიკოსი დათო ტურაშვილი და ლიტერატორი ზაალ ჩხეიძე, რომელიც ამავდროულად არის სკოლის მასწავლებელი. გასული წელი ვაჟა-ფშაველას მიეძღვნა. ბუნებრივია ამგვარი აქციები, როგორც წესი პირობითია, თუმცა აქვს ერთი ძალიან კარგი მახასიათებელი, ჩემი აზრით, ის რომ იმ წელიწადს იცის თუ არა მისი შემოქმედება ვინმე, როგორც წესი ვაჟა-ფშაველაზე საუბრობდა. გარკვეულწილად ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემას ამან განაპირობა და ამ თვალსაზრისით ალბათ აი ამ აქციის მადლიერები უნდა ვიყოთ. მე ძალიან მოკლედ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ეძღვნება სხვადასხვა ავტორის, სხვადასხვა მწერლის ინტერპრეტაციას. ინტერპრეტაციას ბუნებრივია არ გულისხმობს მაინდამაინც უკუღმა წაკითხვას ამ წერლების, მაგრამ გულისხმობს შედარებით თავისუფალ მიდგომას, თავისუფალ მიდგომას, რომელსაც იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამ კონკრეტულ გადაცემაში განვავითარებთ. რაც შეეხება ვაჟა-ფშაველას, მე მინდა რომ თავიდან ძალიან ზოგადი კითხვით გადმოვიდე ორივე თქვენგანთან. მე მინდა ჯერ სკოლის შტაბეჭდილებები ბუნებრივია და შემდეგ უნივერსიტეტის შტაბეჭდილებები და შემდეგ ახალი შტაბეჭდილებები ერთ პრიზმაში მოვიაზრო და ვთქვათ ასეთი რაღაც. რა დაგაკლდათ, როცა სულ ბოლოჯერ წაიკითხეთ ვაჟა-ფშაველა იმ სკოლის წლებიდან და იმ უნივერსიტეტის წლებიდან, როცა თქვენ ვაჟა-ფშაველას როგორც ვთქვათ ავტორს სწავლობდით? უპირველესად დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგი იდეა გადაცემის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი ტელეეთერიდან ძალიან იშვიათად ის. მე მგონი რომ ერთადერთი ლიტერატურული გადაცემა ლიტერატურაზე და საერთოდ წიგზე და ამიტომ ძალიან მიხარია. Ну, თავისთავად ძალიან კარგი არჩევანია, რომ ვაჟა-ფშაველათი იწყება, იმიტომ რომ ეს მართლა არის ნამდვილად უზარმაზარი მოვლენა, არა მხოლოდ ქართული ლიტერატურის ისტორიაში და არა მხოლოდ ჩვენთვის არის ეს მნიშვნელოვანი სახელი და მნიშვნელოვანი ადამიანის შემოქმედება. რომ არა ალბათ თარგმანის პრობლემები, რომელიც სხვაგან წავიყვანს, ახლა და აღარ ვისაუბრებ, ალბათ უამრავი სხვა ხალხისთვისაც იქნებოდა, ვინც წაიკითხავდა. მე უბრალოდ ჩაგეჭრები, ამბოლოს იყო რაღაც ტიპის ინფორმაციები, რომ თქვათ აი ალენდელონს დეპრესიის გადალახვისას ვაჟა-ფშაველას პოემები დაეხმარა. მე ზუსტად არ ვიცი რამდენად სწორია ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაც ყვითელ პრესაში სიპროექსას თუ მიაყოლებს, კაი, იმიტომ რომ პროექსას ვაყოლებ ხოლმე და არის მეც მსმენია, მეც ამეკითხავს ინტერვიუ ალენდენონი, სადაც ამბობს, რომ მას წაკითხული აქვს ვაჟა-ფშაველა რამდენიმე ლექსი, იმიტომ რომ ფრანგული თარგმანები ამის ტრადიციას ხშირად საფრანგეთში არსებობდა, უფრო სწორად არსებობდა საქართველოსა და საფრანგეთში, ფრანგულად ითარგმნებოდა და ბევრი ვარიანტი არსებობს. მე არ ვიცი, იქ არ არის მითითებული კონკრეტულად ვისი, მე რაც წაკითხული მაქვს ალენდენონის ინტერვიუ, ამბობს, რომ ვაჟა-ფშაველა წაკითხული აქვს. ვის თარგმანებს გულისხმობს არ ვიცი და კონკრეტულად რა გულისხმობდა ესეც არ ვიცი, მაგრამ ეს მე მეც არ ვიცი და არც ის ვიცი რამდენად ზუსტია ეს. გარდა იმ ლეგენდებისა, რომ ის მეც გამსმენია, რომ გიждდება და ძალიან უყვარს ვაჟა-ფშაველა. აი იმას რომ დაუბრუნდეთ სკოლის პერიოდს. სკოლის იმას ახლა სხვა შორის არ უნივერსიტეტს. მე მაგალითად გულისხმობ გეტყვით ბოლოს რაც წავიკითხე. ესე მის შემოქმედებინა ეს იყო მის ლექსები, ძველი ლექსები რა. ის კი არ არის ბიჭო, არ ვიცი, იმას სათაურიც არ აქვს, უბრალოდ ასე იწყება და შეიძლება გახსოვთ ეს. ეს იყო პირველი ლექსი, რომელიც მე წავიკითხე ვაჟა-ფშაველას, პირველი ლექსი, რომელიც წავიკითხე, ძალიან პატარა ვიყავი და აი რატომღაც მოხდა, არ ვიცი, ხა დეჩემთან ვიყავი და ის წიგნი ისე გვაქვს, სადაც ეს პირველად წავიკითხე და უბრალოდ აი დამაინტერესა ამ შტაბიშტილებმა, მახსოვდა შტაბიშტილებმა, დედათ იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი და ამიტომ ისე გადავიკითხე და ბოლოს სხვაშორის წავიკითხე ვაჟა-ფშაველასთან დაკავშირებით მიხო მოსულიშმა გამოსცა წიგნი. ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო წიგნი. სადაც მაგალითად ახლა ბევრი რამე ბუნებრივია ვიცოდი, წაკითხული მქონდა მანამდეც, მაგრამ საერთოდ მქონდა მაგალითად წაკითხული მამამისის პავლე რაზიკაშვილის ჩანაწერები. ეს არ მქონდა წაკითხული, რომელიც ასევე შედის ამ კრებულში. შენი აზრით ამ ტიპის ინფორმაცია უნდა ქონდეს მოსწავლეს და სტუდენტს? მე ვფიქრობ, რომ
მე მაგალითად რომ ცოდნოდა თქვა აი მეტი არა მხოლოდ მისი ტექსტების ცოდნოდა არამედ მისი ბიოგრაფიის მისი თავის თავგადასავალი ანუ წერილის თავგადასავალი და მისი ტექსტების თავგადასავალი აი ეს რომ ცოდნოდა რა საკვირველია შესაძლოა რომ სხვაგვარი წარმოდგენები მქონოდა აღარაფერს ვამბობ აი ინტერპრეტაციებს რასაც შენ უწოდებ ამ გადაცემას რომ ჩვენ ამაში საკმაოდ წენ შენ ზუდული ვიყავით სკოლის და უნივერსიტეტის პერიოდში შეიძლება იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ თქვა კარგი მასწავლებლები შეხვდნენ იქაც და იქაც ესე ინტერპრეტაციები არ არსებობდა არსებობდა მხოლოდ გარკვეულწილად მე არ მინდა რომ ვინმეს ვაწყენინო სტერიოტიპული დამოკიდებულებები მისი შემოქმედების მიმართ სადაც თქვა ეს ფასეულობა ეს იყო ცალსახად რომელს გადასინჯვაც იქ არ ხდებოდა. უბრალოდ შეიძლება და რაღაც სწორედ ამიტომაც დავიწყე ჩვენ ამ ტიპის გადაცემა. შეიძლება რაღაც შეიძლება რაღაც რაღაცა სხვანაირად დაგენახა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ ხდებოდა, აი უბრალოდ შეკითხვა პასუხის, ან თქვა ძალიან ზერელად განხილვის, ძალიან ზერელად რაღაც ჯაბასის ზაალთან მინდა გადავიდე იგივე კითხვით და და დაუძინე რომ ზაალი გარდაიმსარო ლიტერატურია არის სკოლის მასწავლებელი რაც არც იმ შემთხვევაში ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მოდი ამ შემთხვევაში შენი თუ შეიძლება ასე თქვას თვალსაჩინო სფეროს დავამატოთ ის როგორ ასწავლით დღეს სკოლაში და როგორ სწავლობდი მანამდე თქვათ ვაჟას ჩვენ დროს ეს იყო 90-იანი მის ბოლო როცა ჩვენ ვაჟა-ფშაველას სწავლა მოგვიწია მრავალი გასაგები მიზეზის გამო მაინც და მაინც ასე თქვათ ა ვაჟათი ვაჟა შემოქმედება არ იყო ჩვენთან ახლოს. მამის მიზეზი იყო გარეპოლიტიკური და სოციალური, ასე ვთქვათ, ფაქტორები, რა თქმა უნდა, და შიდა ფაქტორებიც. რა ჩემთვის ვაჟა დაახლოებით რელიგიური ციგნივით არის, სადაც ამდენიც არ უნდა გელაპარაკოს მოძღვარმა, სანამ შიგნიდან შენ თვითონ რაღაცებს არ მიხვდები და რაღაცებს არ გაიგებ, თუნდაც გაგების მომენტში, ვთქვათ, იგივე ვინმე ჭკუის დამრიგებლის სიტყვები გაგახსენდეს, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მანამდე ეს როგორც გაცვეთილი ფრაზით ამობენ ხოლმე ბეჭდდაცხრით თუ შვიდით და დაბეჭდილი წიგნი. ხო, მაგრამ მოძღვარს პირობითად რო ავიღოთ მოძღვარი, როგორც ვთქვათ ამ შემთხვევაში შენ ტერმინი გამოიყენე, ხო აქვს დამატებით ის ფუნქციაც, რომ ის ტაბუები, რომელიც შენ შენს თავს დაუწეს რაღაც გარემოებების გამო აგახსნებს. რა თქმა უნდა, აი რა ტაბუებია ვაჟასთან? დღემდე არსებობს უამრავი ტაბუ ვაჟას შემოქმედებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც წესი на უმეტეს წილად ისევე მეორებს შეიძლება რაღაცა გამონაკლისები არსებობს ეხა გამონაკლისებზე ვერ ვისაუბრებ ვაჟას პოემების პოემებს სკოლის ხომ იმიტომ რომ ლექსები თითქმის აღარ შედის პროგრამაში ვაჟასი ნუ საუნივერსიტეტოზე შედის ხო მე ამ შემთხვევაში სკოლის პოემები კი ლექსები თითქმის აღარ შედის მე თითქმის რა მოდი სკოლო პროგრამას გავცდეთ ავტორზე ვისაუბროთ ზოგადად ხო არის მომენტები რომელიც პრინციპში სკოლის მასწავლებლისთვის შეიძლება ცოტა ძნელი დასაძლევი იყოს მაგალითად სპეციფიური განათლების, სპეციფიური ლიტერატურული განათლების უქონლობის შემთხვევაში. მაგალითად, მე არასად და არავისგან არ მომისმენია ლაპარაკი ვაჟას პოემებში განსაკუთრებით მიდრეკილებაზე ნატურალიზმისკენ. არსად არ მომისმენია ლაპარაკი ვაჟას პოემების მუსიკალურ შესაძლებლობებზე. და თვითონ პოეტის ეს ოსტატობაზე გააკეთოს გადასვლები, ეგრეთ წოდებული გადასვლები, რასაც თქვათ ლიტერატურაში ჩვენ ასევე ძახით ხოლმე რა. თქვათ იგივე უამრავი პოემა, უამრავი რა 4 პოემა ისწავლება სულ როგორც წესი ვაჟასი. ეს პოემები იჩაგრებიან განსაკუთრებით მე თუ მკითხავს კაცი, იჩაგრება ბახტრიონი, იმიტომ რომ ბახტრიონის ისევე როგორც თქვათ, აგაგი წერტილის განთიადის ამ შემთხვევაში ძალიან კარგად გავავლებ პარალელს. აღქმა ხდება მხოლოდ ერთ ჭრილში და არ ხდება ამ ტექსტის თქვათ განზოგადება და მისი ღირსებების შეფასება. ის ხომ მხოლოდ патриоту утрилс. Да, так вот, ის რომ იქ, так вот, хатис გამოცხადებს. Ано фикроб, რომ ეს არის, так вот, მასწავლებლის და ლექტორის ფუნქცია. Расაკვირველია, იმიტომ რომ არც ერთი ჩეულებრივი და არც ერთი ჩეულებრივი განათლების მქონე მკითხველი მაგალითისთვის მოიყვან, არასოდეს არ მიაქცევს ხურადღებას, აი, თუ ჩვენს მაყურებელს ახსოვს, სტუმარმას მიძელში არის ესეთი სცენა, როდესაც აღაზა გლობობს ზვიადაურს და იქ ამ შუაღამისას, ესე იგი ბნელში სადაც რაღაც რამის საჩამოიქცეს, არის ესეთი უმშვენიერესი სცენა ჩემთვის და ჩემთვის პოეზიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სრულყოფილი სცენა, სადაც აღაზა მივა ზვიადაურის ცხედართან და წვერის სამღერს შეაჭრის. და ამ აი იმაში რა ქვია, თავშალში თვითონ გამოიხოს და წამოიღებს და რასაკვირველია, ეს სცენა თავისთავად ფანტასტიკურია და უმაღლესი პილოტაჟია პოეზიის, მაგრამ გარდა ამისა
იქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც განსაზღვრულია მაგალითად ისთვის, ვამბობ ამას ისევ და ისევ, ვაჟას პოეზიისთვის, როდესაც ვაჟას არ ავიწყდება იმ სიბნელეში, თქვა ის, რომ ესე იგი რა ქვია, აღაზას უმშვენიერესი თლილი თეთრი თითები ქვია. ანუ ვფიქრობ, რომ მიდგომა უნდა იყოს ნიუანსური. მიდგომა უნდა იყოს აუცილებლად ნიუანსური და რაც ყველაზე პრობლემურია საერთოდ ჩვენი ლიტერატურისთვის, ჩვენ არ უნდა კონკრეტ, ხო, ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს პითხოს მასწავლებელს, ლექტორს, ლაპარაკოს იმაზე, რაშიც ვაჟა არაფრით არ ამ საკითხებზე გადავალთ, აუცილებლად უბრალოდ სიტყვა მოიტანა და შენ საუბრობდი ენაზე, ვაჟა-ფშაველას და მე დათოს მინდა ვკითხო. ზოგადად შენი დაკვირვებით, აი თქვათ სკოლის პერიოდში გნებავთ, უნივერსიტეტის პერიოდში, აი ამ გახმაურებულ დავაში აკაკი versus ვაჟა, პირობითად რო დავარქვათ, ვისკენ იხრებოდნენ ლექტორები და სტუდენტები? როგორც ენობრივი ფენომენი რომელი იყო მათთვის უფრო მისა? აი სანამ ამას უპასუხებ, მე მინდა აი ის ფრაზას დავამატო, უბრალოდ თვითონ ეს მეთოდიკა რა სწავლების საკმაოდ რთული ხა ჩვენ ზოგჯერ მეჩვენება ხომ რომ ცოტა ზედაპირულად უყუროთ, იმიტომ რომ ეს პედაგოგიკა არის ურთულესი რამე ხა ჩვენ, ალბათ კიდე ბევრი ათეული წელი დაგვჭირდება რომ თქვა არამხოლოდ ვაჟასთან დაკავშირებით, საერთოდ რომ ავტორებთან დაკავშირებით, საერთოდ საგნებთან დაკავშირებით სწორი გადაწყვეტილი სწორ გამოსავალთან მივიდეთ, სხვა გამოცდილებაც საჭიროა. მე ვასწავლე სხვაშორის უნივერსიტეტში ხა წელი ხო ახსენეთ რა და როგორი კარგი პედაგოგიც არ უნდა იყოს ალბათ, ხო აი აბსოლუტურად ვეთანხმები ზამას, რომ ეს ისეთი სამყარო, ვაჟას სამყარო, ყველა ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი მკითხველისთვის რჩება სულად განსხვავებული. ხო და ვაკეთებთ ამას სკოლაში, ეს კითხვა და ამას ალბათ ვერ ვაკეთებ. უნივერსიტეტში ფიქრობ, აი როგორც ნებისმიერი ტექსტი, ხო, ვაჟა-ფშაველა იქნება თუ ნებისმიერი ტექსტის ავტორი, როგორც კი ტექსტს ამთავრებს, ის ტექსტი პოემა იქნება, რომანი იქნება, ლექსი თუ მოთხრობა, იწყებს თავის ცხოვრებას, იმ ცხოვრებას, რომელიც ეკუთვნის მკითხველს. და ის იმ მკითხველს შეუძლია ისეთი რამეც კი აღმოაჩინოს, ისეთი ინტერპრეტაციით მიუდგეს ამ ტექსტს, რომ შეიძლება მას ავტორს არც კი უფიქრია. მაგრამ ყველა ავტორი ამას ამის საშუალებას უნდა აძლევდეს. ასე რომ დაწმეულიო თანახმა. იმიტომ რომ ის უკვე მკითხველის ის არის, რა თქოს. მესმის. და რასაც ამობ ხა სკოლაში და ალბათ ხო, როგორც არ უნდა ხდები, რაღაც ტიპის თავისუფლებას მაინც უნდა სკოლაში სწავლებას, სკოლაში სწავლებას ერთი უცნაური სპეციფიკა. და მე თუ მკითხავს კაცი ძალიან გავს მწერლობას, იმიტომ რომ არ არსებობს გაგვთილი საიდანაც დამარცხებული არ გამოხვიდა, ისევე როგორც არ არსებობს ციგნი, რომელსაც დაწერდა არ წააგო. საკუთარ თავთან რასაკვირველია, ხო. აი ვაჟა-ფშაველა ამ შემთხვევაში ჩემი პირადი გამოცდილებით, არც ისე პატარა გამოცდილებით, ალბათ 10 წელი ავასწავლე უკვე. ვაჟა-ფშაველა არის ერთადერთი მწერალი ამ შემთხვევაში ჩემ პირად პრაქტიკაში, სადაც მეტნაკლებად ყოველთვის გამიმარჯვია. გამიმარჯვია არა იმიტომ რომ თქოს მე კარგად ვასწავლე ვაჟას, არამედ იმიტომ რომ მე არ შემხვედრია არც ერთი მოსწავლე, რომელსაც თუ არ შეეყვარებინა ვაჟა, ყოველ შემთხვევაში არ დაეფასებინა მაინც. არადა არის ძალიან კარგი ტექსტები ქართული ლიტერატურაში, რომელიც როგორც წესი კი არა და ძალიან ხშირად 40%-ზე მეტისთვის დაკარგულია ხოლმე. მაგალითად ნიკოლ ორთქიფანიძის შელოცვა რადიოთი ან კონსტანტინე გამსახურდას, კი, ისწავლება. შელოცვა რადიოთი ისწავლება სკოლაში. კი, ჩვეულებრივად უმაღლესშიც ბარდება, მაგალითად იგივე დიდოსტატის მარჯვენა, აი ჩემთვის ძალიან სამწუხარო, ჩემელია ვთქვა, რომ დაახლოებით 40% თუ იყვარებს ამ ტექსტს, დანარჩენისთვის ეს უბრალოდ ტექსტია, რომელიც გადავიდეთ აი ამ ენობრივ ამბავზე. გადავალ ენობრივ, მაგრამ აი კიდე სანსანი რაღაცა არ გინდათ ეთქო ანაგაკის მხარეს აწყენენ. არა, მე ხო ისე მოვიდებელი ადამიანი ვარ სამწუხარო. აი სიყვარულთან დაკავშირებით, ვაჟა-ფშაველა რო არ უყვარდეს, ეს მაგარი ფრაზა, რასაკვირველია, მაგრამ მე რაც მაწუხებს ვაჟა-ფშაველასთან დაკავშირებით, ყველაზე მეტად ის არის, რომ ჩვენ ძალიან დავშორდით ვაჟას ტექსტს. სიყვარულით კი რაც რო გადის, შეიძლება უფრო მეტად გიყვარს, იმიტომ რომ ფოტოს რო დახედა, ყველაფერს რო თავიდან, შეუძლებელია რომ ვაჟა-ფშაველა არ გიყვარდეს. სულ ვერ წაიკითხო. და მით უმეტეს თუ იცი, მისი თავგადასავალი და ბიოგრაფიაში არის ესეთ დეტალები, რომლის გამოც შეუძლებელია არ გიყვარდეს. რა, თანადგომა მაინც აუჩებად გექნება. ვაჟას მიმართ, მაგრამ რაც შეეხება ის ტექსტებს, განსაკუთრებით პოემებს, მეჩვენება რომ ჩვენ ძალიან შორდებით ამ პოემებს, ისევე როგორც ის მიუხედავად აი იმისა, რომ ჩვენთვის ის კლასიკოსია. რაც სამწუხაროა, ჩემთვის მეცაც ვიტყვი, ჩემთვის მაგალითად ვაჟა-ფშაველა, აი თქვა ფიროსმანი, ეს არის აი ყველაზე ზუსტი საქართველო, ანუ ყველაზე კარგი გამოხატულება რა, რაც მე ჩემს ხალხში მინდა არსებობდეს, აი საუკეთესო თვისებები. მაშინ ჩააკითხები, ოდესმე ვიყავით ახლოს? მე არ ვიცი ოდესმე თუ ვიყავით ახლოს. ყოველ შემთხვევაში მაშინაც კი როცა ვაჟა-ფშაველა ასე შორს გიორგი დარწმუნებული ვარ ჩვენ არ ყოფილიყავით ასე შორს, ამიტომ აი როცა წერდა ვაჟა თქვა, ხო, აი როცა წერდა რომ მის პერსონა, როცა ქმნიდა პერსონაჟს რომელიც რადიკალურად განსხვავდება როგორც მოაზროვნე
აი იმ თემისაგან, როგორც სკოლაში ეძახდნენ ხოლმე, ანუ იმ გარემოსგან, სადაც ის იზრდება, სადაც სულ სხვა ფასეულობები აქვს, სხვა ღირებულებები აქვს. რადიკალურად უპირისპირდება ამას, შეიძლება როცა ამას ქმნიდა ამ პერსონაჟს, მაშინ უფრო ახლოს ვიყავით ასეთ პერსონაჟებთან, ვიდრე ახლა, როცა ნებისმიერ განსხვავებული აზრი მართლა მიუღებელია უამრავი ადამიანისთვის, კი არა, უმრავლესობისთვის. ჩვენს ქვეყანას. აი ამ ორგანიზებულ ამბავზე გადავიდეთ და მე რაღაც კითხულობდი. ანუ გადაუხვით ხო აკადმის ისა. აი ეს უბრალოდ საინტერესოა იმდენად რამდენადაც ყველა ამაზე ლაპარაკობს ხოლმე, როგორც წესი, როცა აი ამ ორ ლექს ეხება საქმე და რაღაც აზრით ვაჟაზე და აკაგიზე როცა ჩამოვარდება. ხო, გასაგებია. მე ვფიქრობ, რომ აქ პრობლემა არის უბრალოდ იმერელი აკაკისთვის, ფშაველი ის რაზიკაშვილი ყო აი როგორი სხვა სამყარო, იცი? ენობრივად თუნდაც ყველაფერსო თავიდან მართლაც სხვა სამყარო. ანუ ეს ერთაობა და არ შეგვიძლია აღვიქვათ? როგორ? ანუ როგორც წესი ხო არის ხოლმე ამბობენ რომ აი თქვა ვაჟა ილი აკაკი რაღაც ერთთაობაში მოიაზრება. მიჯნა უნდა გავიდეს? არა, მე ვფიქრობ რომ მე ამ შემთხვევაში წვინდა ენობრივი ფაქტორი გული ხო, ამან იზახდა ხოლმე რომ რა არის ეს ქართველები ყველაფერს რო ხმარო. ენობრივი ფაქტორი. სინამდვილეში არის ყოლიფერიო. აა აკაკი წერეთელი ჩვენ კლასიკოსი პოეტი დაჟინებით მოითხოვდა რომ ყველას ეხმარა ყოლიფერი. Ну, ვერ გამარჯვა მის ვერსიამ და არა, ეს მარტო ენობრივი ნიუანსებია შენი აზრით? არა, რაზე გაკეჭვია? აა რომ აი ეს აკაკის და ვაჟას რაღაცნაირად დაპირისპირება. მე არ გულისხმობ პოეტურ შურს ან ამ დაგვარებას. რამდენად სხვა და სხვა სამყაროებია თუ ერთი სამყაროა ეს? ერთი ფენომენია? მე-19 საუკუნის პროდუქტია ორივე. აა მე-19 აი ეს ძალიან რთული სათქმელია, რისი ისა პროდუქტი ან რატო არის ასე დაშორებული? თორე ჩემთვის ძალიან დაშორებული, ასე გვია სხვა ფენომენია, აკაკი და სხვა. ხო, როგორც წესი ხო ამბობენ მასშტაბებლები ჩემს დროს ყოველ შემთხვევაში გვეუბნებოდნენ, რომ ეს არის ერთი თაობა, რაღაც თერგდალეულები, რომლებიც ერთნაირად აზროვნებდნენ, ნუ რაღაც ნიუანსების გარდა ერთი სათქმელი კონცეფცია. გრიგოლ ორბელიანის თაობამ დაარქვა თერგდალეული. თერგდალეული რატო დაარქვს? ის სიამბლეა, ჩვენ ხო უცნაურად გვასწავლიდნენ. ნუ თერგდალეული გვეგონა, რომ რაღაც კარგს ნიშნავდა, როცა დაარქვეს. ну терги ვინც გაა იქ ხალხი რომელსაც терги არასოდეს არ გადაულეთ თვალს არ უნახავს მაგრამ იმიტომ ეძახდნენ терги დაულეს რომ терги გიჟი მდინარე თითულებოდა ყველაზე გიჟი მდინარე და ეს იწოდნენ იმას იმიტომ დაარქვეს გადარეულები და გადარეულები ისე მოიხსენა როგორც შემდეგ ის თაობა მოიხსენა და ცისფერ კანცელი და ასე შემდეგ ანუ ყოველი შემდეგი თაობა წინა თაობის ქართულებს იყვნენ გიჟები და მაიადები კი მოსავლებს ძალიან საინტერესო იქნება კი მოსავლებს ამას ჩვენ არავინ არ გვეუბნებოდა გვეგონა რომ terги დაულე იმიტომ რომ კლასიკოსები იყვნენ სიამაში იმათ როგორც გიჟებს ისე უწოდეთ თერგალო გიჟი დინარის გიჟი შეთო სამ წვავე დავაქონდა და შენ რას მეკრებ ამენო მე რა მგონია რომ აი როდესაც აი ჯერენობრივს სანამ ვიტყვით აი ზღან რაც შენი კითხე რომ არის თუ არა ეს გავაერთია ხო ერთი თაობა არიან თუ არა როგორ რაღაცა იცი მე მგონია რომ არიან წერლები რომლებიც მენდაგლებად კი არა უმეტესწილად გამპირობებული არიან ხოლმე თავიანთი ეპოქით და სოციალური და საზოგადოებრივი წყობით ეს არც ცუდი არც კარგი უბრალოდ ფაქტია მაგალითად ნებისმიერისთვის ცხადია ალბათ რომ რუსთაველის ვეფხისტყაოსნის დაწერა ძალიან რთული თუ შეუძლებელი არა იქნებოდა თქვათ ნებისმიერ სხვა საუკუნეში თქვათ რომელშიც ზოგადად მიღებული არა ვეფხისტყაოსანი დაიწერა ისევე როგორც თქვათ ილია ჭავჭავაძის თქვათ ფასეულობები მიდგომა წერის მანერა და ასე შემდეგ იქნებოდა სრულიად აბსურდული მე-20 საუკუნის დასაწყისში და ილია ჭავჭავაძის ამ სტილით ვერაფერსოდეს ვერ დაწერდა თქვათ მე-20 საუკუნის 20-იან 30-იან წლებში და არც თვითონ არ დაწერდა არასოდეს ასე არიან წერილთა მთერიდი მაგრამ არ კიდე სხვა ტიპის მწერლები რომელთა მოსვლაც პოეზიაში ან ლიტერატურაში არაფრით არ არის ხოლმე გამბირობული წინასწარა არ მგონია რომ ბევრია ქართულ ლიტერატურაში ესეთი ანუ ხეშადრო თქვა ამოვარდნილები ანუ ადამიანები რომელთა რომლების ადგილიც თავიანთ ეპოქაში წესით და რიგით არ უნდა იყოს რა აი მე ძალიან მგონია რომ პირველი ესეთი ალბათ ერთ-ერთი პირველი ყოველ შემთხვევაში ვინც ამ წუთას მე მახსენდება ამ ტიპის ავტორი იყო დავით გურამიშვილი რომ მე-18 საუკუნეში ქართული ლიტერატურაში არაფერი არ მიუთითებდა იმაზე რომ დავით გურამიშვილი მოსულიყო და დავითიანი დაეწერა ისევე როგორც თქვათ მე-19 საუკუნის ბოლოს კერძოდ 80-იანი წლების დასასრულს ქართული ლიტერატურაში არაფერი არ მიუთითებდა იმაზე რომ ვაჟა-ფშაველა უნდა მოსულიყო და დაეწერა ალუ და კეთელაური ან გველის მჭამელი ან სტუმარ მასპინძელი ეს იყო სრულიად სხვა სამყარო რომლის კენაც ჩემი მარცვენ პირველი ნაბიჯი შეიძლება ალექსანდრე ყაზბეგმა გადადგა, მაგრამ ალექსანდრე ყაზბეგიც ისევე როგორც ვაჟა-ფშაველა, მე პირადად ამ შემთხვევაში მე-19 საუკუნის უკანასკნელი 20 წლეულისთვის ამორფულ მოვლენად მიმაჩნია და სრულიად სხვა ფასეულობების პირველ რიგში მატარებლად და სხვა, როგორ გითხრათ, სხვა ხილვების მწერლებად და არა ვთქვათ იმ ტიპის
წერლური მორალის მქონეებად, როგორც ვთქვათ, ილია ჭავჭავაძე იყო, აგაგი წერტელი იყო, ვთქვათ, გიორგი ერისთავი იყო, ან ქართველი, როგორც ვთქვათ, მაგას ხალხოსანი წერლები იყვნენ, მინდა თეგნატენუშვილი და ვინც ნებავთ, ხო? აი, რაც შეეხება ენას, ჩემთვის, ვთქვათ, ვაჟას პოემების, აი, ვაჟას პოემები მისი ენის გარეშე და ამას ახლა არაფერს ორიგინალურს არ ვამბობ, თითქმის წარმოუდგენელია. პირველ რიგში, იმიტომ რომ ვაჟასთვის ენა არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ, კითხულთან ურთიერთობის საშუალება. პირველ რიგში ეს არის მუსიკალური სამყარო და ვისაც წაუკითხავს ვთქვათ ბახტრიონის მეოთხე თავი, ზუსტად მეოთხე თავი, მე შემიძლია გითხრათ, რომ არც ერთი ძაფრი სიმფონია ვაჟა-ფშაველას მეოთხე თავს ბახტრიონისას ვერ შეედრება. იქარის ხო ალბათ გარდა ალბათ კი. სადაც ვთქვათ ქართული სუბთად ქართული ასე ვთქვათ ის კილოსთვის დამახასიათებელი სიტყვებით, სადაც თქვათ, ბევრი თანხმოვანია და თანხმოვანი და ეს თანხმოვნები არ არის ჩეულებრივი რბილი თანხმოვნები, იქნება სწორედ განსაკუთრებული მუსიკა და უბრალოდ მერე ქართულმა ჩეულებრივმა კითხულმა იგიდან ძალიან მარტივი ალიტერაციები იცის ხოლმე, მაგალითად ისეთი, როგორც არის ჭორმეშელთ ჭიელთ ბიჭებს. არც თუ ისე დიდი ხნის წინ თქვათ, ერთ-ერთ გადაცემაში ლევან ბერძენიშვილმა თქვა, რომ ვაჟა-ფშაველასთან ერთი კატეგორია კი არ არსებობს, ანუ ერთი გაგება კი არ არსებობს ჭეშმარიტების თქვათ ალუდას შემთხვევაში. არამედ არსებობს რამდენიმე გაგება და თქვა სუმცირე ორი გაგება, როცა ავტორი ამბობს, რომ ალუდაც მართალია და თემიც მართალია. აი, მაინტერესებს, თქვენ რას ფიქრობთ, შედარებით მოკლე დრო მითხრათ ამის შესახებ, ანუ აქვს ვაჟას რამდენიმე ჭეშმარიტება ერთ პოემაში? მე ამ შეკითხვას ნაწილობრივ უპასუხე და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რა, რომ ეს მისი ტექსტი იმიტომ ასეთი ღია, რომ აი უკვე ხსენებულის არენდენონიც კი კითხულობს, ხო? იმიტომ ღია, რომ მთელი სამყაროსთვის ღია. ანუ ნებისმიერი ადამიანისთვის იქ ორი და მარტო თემი და ალუდა და რამდენიმეზე მეტი ვერსია. ანუ ეს სანამ ამის კითხველი არსებობს, იმდენივე მართალი პერსონაჟი არსებობს, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ეს მე გულისხმობ, მე მგონია, რომ ამის დოგმატიკა არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ამის ზოგადად ხო არის ხოლმე მიდრეკილება იმისკენ, რომ ვთქვა, როცა ასწავლიან, ეუბნებიან, რომ აი ალუდას და თემის დაპირისპირება, ალუდა არის უკეთესი. ეგრეა. ალუდა არის უკეთესი. ბოლო სახელმძღვანელოში, ახლა წელს გამოცემულში ვერ გეტყვით, მაგრამ წინაში ნამდვილად ესე იყო, იქ თემების მიხედვით არის გაერთიანებული ციგნი და იქ ეწერა, თუ არ ვცდები, ესე გმირი და თემი თუ პიროვნება და თემი და ну სხვა ტექსტებთან ერთად გაერთიანებული ნებული იყო მასში, რა თქმა უნდა, ვაჟას პოემებიც კი. ძალიან მოკლე დრო თქვა შენი აზრი, ვთქვათ, ვაჟა მე ჩემი აზრი რო თქვა, ვაჟა მოსამართლე არ არის, ვაჟა მწერალია, ამიტომ ვაჟასთან, ანუ ჩვენც არ უნდა ვიყოთ მოსამართლეები, როცა ვასწავლოთ. რა თქმა უნდა, არ უნდა ვიყოთ და ვაჟა არსად არც თავის აი ტექსტებში, რომელსაც გულისხმობ, ამ შემთხვევაში ბახტრიონს არ გულისხმობ, იმიტომ რომ ბახტრიონში ვაჟას მკაცრად უჭირავს ერთი მხარე და ვთქვათ, არ გამოდგება ობიექტურ, ხო, არ გამოდგება ობიექტურ გამშელად. ვთქვათ, მის სტუმარმას მინძელში და ალბეკეთელაურში ვაჟა ხაზგასმით აღნიშნავს ორივეგან, რომ იქ თემიც მართალია და ვთქვათ, ის მთავარი გმირიც მართალია. ოღონდ აქ აუცილებლად უნდა დავამატო, რომ ვაჟა-ფშაველას გარდა ამ ჩვეულებრივი ადამიანური სიმართლეებისა, სადაც ვაჟა აუცილებლად ყველა პერსონაჟის სიმართლეს გამოყოფს, აქვს კიდე ერთი მისთვის ჭეშმარიტი სიმართლე, რომელიც ჩემი მარწმენით აერთიანებს ამ ორივე ტექსტს და არა მხოლოდ ამ ორ ტექსტს, სადაც ვაჟა ლაპარაკობს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, რომ ვთქვათ, ჭეშმარიტ ადამიანობაზე, ეგნება ჭეშმარიტ ვაჟკაცობაზე, რომელიც მოიპოვება, აი რითი განსხვავდება იდეაში ალუდა კეთელაური თემისგან ან ჯოყოლა თავისი თემისგან. არა იმით, რომ ის უკეთესი მამაკაცია ან მან უკეთესად იცის მორალური სისტემები ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა. ვაჟასთვის ეს ორი პერსონაჟი დანარჩენი ადამიანებისგან განსხვავდება მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ მათ შეუძლიათ დაინახონ და დააფასონ მტრის მშვენიერება. და მტრის აი ამ მტრის შეყვარებით, ასე ვთქვათ, მტრის შეყვარებით შეუძლიათ თვითონ ამაღლდნენ. მაგრამ ვაჟა, როცა საკითხი ეხებოდა, ვთქვათ, ეროვნულ შეიძლება ასე ვთქვას, იმდროინდელ მწვავე საკითხებს, მაშინაც რამდენიმე სიმართლე კონდა, პატრიოტი არ იყო ვაჟა-ფშაველა. პატრიოტი როგორ არ იყო ვაჟა-ფშაველა? მაგრამ აქ ხო ცოტა რაღაც ინაუნდება. არა, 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 არავით არის იქ ვაჟასთან პატრიოტული თემატიკა იმ პოემებში, სადაც ვაჟა მორალურ ფასეულობებს არ არის როგორც იდეა. გამიჯნული აქ რა, სადაც მორალურ ფასეულობებს ელაპარაკობს, ან ადამიანურ დრამაზე სადაც ლაპარაკობს, მოგლედ რო ვთქვა, იქ ვაჟა მის პოემებში ყოველ შემთხვევაში არსად არ რევს პატრიოტიზმს. ანუ არის რაღაც სიმართლეები, რომ
რომელსაც ვაჟა-ფშაველა არ ეხება და მის ინტერპრეტაციას არ ახდენს. კი, ამის ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია, კი. და შენ საერთოდაც ამბობდი ერთხელ, რომ თქვა ვაჟა-ფშაველასთან სიცოცხლის კატეგორია როგორც ასეთი არ არსებობს. არა, მე ვამბობდი, რომ ვაჟას ვაჟას ასე თქვა კატეგორია, ხო, ღირებულებას, ღირებულებას. აბა ისე ზოგადად როგორ არის? ღირებულებათა სიაში სიცოცხლე როგორც ღირებულება პირველ ადგილზე არ დგას. და შეიძლება იდგეს მეორე, მესამე, არ ვიცი, რომელი ადგილს იმით მიჩნევთ. გულისმობდი შენ ალბათ დაახლოებით ერთ-ერთ მაგალითად, ალბათ თქვა იგივე ჯოყოლას და ცხადია, ცხადია, გულისმობდი ზვიადაურის ჯოყოლას, აღაზას ამბავს. ანუ ჯოყოლა ჰუმანისტი არ არის, უფრო პრინციპების მიმდევარი ადამიანი შენი აზრით. თუ პრინციპებს, იმიტომ რომ აი თქვა ესეთი მაგალითი, რომ ხომ არ ეუბნება, რომ თქვა არ მოკლათ ზვიადაურა, გაიყვანეთ და იქით მოკალით, ეუბნება. ხო, არა, რა თქმა უნდა. მისი სულ ერთია, ზვიადაურს მოკლავენ თუ არა, მისი მთავარია თავის სახლში არ მოკლან და თავის პრინციპები არ დაარღვიო. კი, ხო, ცოდია. ეს ხო საინტერესო ნიუანსია. აი, რასაც ამბობ ამ ეროვნულ თემატიკასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, რა, მე აი როგორც ჩანს, ეს კითხვა მაშინაც შეგვიძლია და თქვა აი პოემებთან დაკავშირებით, რა. ა მე იმიტომაც ხო, რომ აი, აი, სად არის ზღარი, ეს გასაგებია, რომ თქვა იქით ხევს გადაღმა სხვა ხალხი ცხოვრობს, მაგრამ რამდენად ისე კუთვის იგივე ჩვენს იქით. რაღაცები აკრიტიკებდნენ კიდე თუ შენ მუცალი უფრო გვყავს. ალბათ არ არის შემთხვევითი მისი წერილი აი პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი. სადაც ძალიან მოკლედო შეეცადა ხო. აი კითხვებზე პასუხი გაეცა, რომელიც მისი პოემების გამო ალბათ გაჩნდა, რა, იმიტომ რომ იქ იმდენად იმდენ რასაც ძალიან ამბობს, ხო, იმდენად მიდიხარ შენ იმ რა ქვია, მტრის სიყვარულისკენ, ხო? იმდენად მიდიხარ, რომ აუცილებლად ჩნდება ეგ კითხვა. კი, მაგრამ ბოლო-ბოლო აი რაც შენ თქვი, ხო? თქვა ეროვნულ საკითხში, მაშინ რა არსებობს? ხო, მაგრამ აი გარავენ აი ხო უცნაური რა არის თით ვაჟამ ლიტერატურული თავისთვის ლიტერატურული სიმართლე იპოვა რა აი ამ ზღვარს რაც შეეხება. რა როგორი პოვა, იცი, ალუდა ტექსტის დასასრულშიც კი არსად არ ამბობს, რომ მტერს არ მოკლავს, ისევე როგორც ჯოყოლა არსად არ ამბობს, რომ ხევსურებს არ შეებრძოლება და პირიქით. მიუხედავად იმისა, რომ მას თქვა ზვიადაურთან რაღაცა თბილი გზნობები აკავშირეს. ასაგები. ბატონო, სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ გადაცემა. მე მგონი, რომ რაღაც აზრი ჩვენ მაინც მოვახერხეთ, ინტერპრეტირება რაღაც მიდგომების. ყოველ შემთხვევაში მიმართულებები მაინც დავსახეთ, რომ ახალგაზრდებმა, ბავშვებმა, სტუდენტებმა იფიქრონ. მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც კარგია. ყოველ შემთხვევაში იმ ფონზე, რა ფონიც თქვა აქამდე იყო. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მოკლედ თუ შეგახსენებთ, რომ გადაცემა ინტერპრეტაცია იყო ეთერში ლიბჯეს თავისუფალი უნივერსიტეტისა და ახალი არხის ერთობლივი პროექტი. დიდი მადლობა.